დილამშვიდობისა ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმ მარი მალაზონიას უდოთარგმანით. ჩვენ ვსაუბრობთ სხვადასხვა სისტემაზე, სხვადასხვა დაავადებაზე, იმის გამო რომ ვისწავლოთ ამ დაავადებებთან თანაცხოვრება და რაც მთავარია, შევძლოთ ჩვენი ინფორმირების ხარისხის გაზრდა, საკუთარი ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად, ცხოვრების ხარისხის სასამახებლად და ეს ეხება არა მარტო ერთ ადამიანს, არამედ ხშირ შემთხვევაში ოჯახის ცხოვრებასაც, რადგან ძალიან ხშირად ჩვენი ოჯახის წევრის დიაგნოზი ცვლის მთლიანად ოჯახის ცხოვრებას. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამა თუ იმ პრობლემაზე, ვითვალისწინებთ აგრეთვე თავად დაავადების არა მხოლოდ დიაგნოზს, არამედ ამ დაავადების მიმდინარეობას, მოსალოდნელ გართულებებს, შორეულ შედეგებს. დღეს ჩვენ ერთ-ერთ ასეთ პრობლემაზე ვსაუბრობთ, რამდენიმე სპეციალობის ჭრილში, სამედიცინო პროფესიები მაქვს ცხადი ამ ხედველობაში, თუმცა ვიდრე ამ თემაზე უშუალოდ ვისაუბრებთ, მინდა დავიწყოთ გადაცემა სიახლით. ძალიან ხშირად არის ხოლმე ძიება იმისა, რას უკავშირდება ესა თუ ის ონკოლოგიური პრობლემა. ლეიკემია, რომელიც ბავშვთა ონკოლოგიაში წამყვან პრობლემას წარმოადგენს, ძალიან ბევრი სამეცნიერო სკოლისათვის სერიოზული კვლევის საგანია. თუმცა კვლევა, რომელიც დღეს ჩვენ გვინდა გაგაცნოთ სიახლის ბლოკში, არც მეტი და არც ნაკლები ბაქტერიებს უკავშირდება. რატომ შეიძლება ბაქტერია იყოს დამნაშავე ლეიკემიის წინარე მდგომარეობის ჩამოყალიბებაში, აი ამას შეიტყობთ სიახლით. ლეიკემიის წინა მდგომარეობის გამოსავლენად მნიშვნელოვანია ბაქტერიული სიგნალების გათვალისწინება. კვლევას ამის შესახებ ჩიკაგოს უნივერსიტეტის სამედიცინო სკოლა აქვეყნებს. კვლევარების მოსაზრებით ბაქტერიული სიგნალები შეიძლება ნაწლავის კედლის დაზიანებით ან ბაქტერიული ინფექციის შეჭრის შედეგად წარმოიქმნას. 60 წლის ასაკის ადამიანების 15%-ზე მეტს აქვს ჰემატოპოეტური, ანუ სისხლმბადი ხეროვანი უჯრედების მუტაციის ალბათობა. ეს ცნობილია როგორც სომატური მუტაციები, რადგან მისი განვითარების ალბათობა უკავშირდება ასაკს და არა მემკვიდრულ ფაქტორს. უჯრედების დაყოფისას ხდება მუტაცია, რაც პაციენტს სისხლის კიბოს რისკს უქმნის. კვლევა მაჩვენა, რომ ბაქტერიების გავრცელება სისხლში ანთებით პროცესს იწვევს, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს სისხლბადი ხეროვანი უჯრედების გარდაქმნას. კვლევის ავტორის ბანა ჯაბრიმის განცხადებით, ბაქტერიული სიგნალების გამოვლენას დაავადების მართვაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ვაგრძელებთ დღევანდელ გადაცემას და ვაგრძელებთ თემით, რომელიც როგორც ირკვევა, ქალების ძალიან დიდ ნაწილს აინტერესებს და საუბრის განმავლობაში თქვენ დარწმუნდებით არც თუ უსაფუძვლოდ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ჩვენი გადაცემის მეგობრები, ონკოქირურგი, გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი ბატონი ირაკლი, თოდუა და ექიმი ლიმფოლოგი ქალბატონი ლალი ზაუტაშვილი. დილამშვიდობისა. ჩვენთვის ყოველთვის ასიამოვნებაა თქვენი მასპინძლობა, მაგრამ ამჯერად უნდა გავამხილო. დღევანდელი ჩვენი გადაცემა არის ქალბატონების თხოვნით. და თქვენ დამეთანხმებით, რომ მათი თხოვნაც გასაგებია და მათი ინტერესიც გასაგებია. ჩვენ დღეს ვეცდებით საშვილოსნოს ზოგიერთი პრობლემა დაუკავშიროთ ლიმფური სისტემის თავისებურებებს და საერთოდ რატომ შეიძლება გართულებათა შორის ან ჭყალებში, საჩუქრებს შორის ონკოლოგიური პრობლემების, რომელიც საშვილოსნოს უკავშირდება, იყოს სწორედ ლიმფოსტაზი, ლიმფედემა, ანუ ლიმფის შეგუბება და ერთგვარი შესიება, რომლის საფუძველი არის სწორედ ლიმფის შეგუბება. მოდით დავიწყოთ მარტივით და გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა არის ლიმფური სისტემა და საერთოდ გვჭირდება თუ არა ასეთი სისტემა და რა საქმეს აკეთებს ჩვენს ორგანიზმში. ქალბატონ ლალი, გისმენთ, დია? ლიმფური სისტემა ძალიან გვჭირდება, იმიტომ რომ სხვა როფეი ჩვენი იმუნური სისტემის ერთ-ერთი საფუძველი არის, ყველაფერსო დანარჩენს თავით ავადებოთ. და რა ვიცი, ლიმფური სისტემა რო არა, შეუძლებელი იქნებოდა ზოგიერთი მაგალითად ნივთიერების ტრანსპორტირება, ისეთი როგორც ცილებია, ვთქვათ, პროტეინების, ყველაზე დიდი მსხვილი მოლეკულების ცილების და მიტანა საჭირო მჟავების, რომელსაც ვერ ვინელებთ, ანუ ეს ისეთი სუბსტანციების ტრანსპორტიორია ლიმფა, რომელსაც ვთქვათ სისხლის მიმოქცევის სისტემა მთლად ვერ მკლავდება და აუცილებელია. მრავალი, ასე ვთქვათ, იმუნური სისტემა მთავარი თემაა.
და ეს არის სისხლიდან წარმოქმნილი სითხე, ლიმფა, რომელიც ემსახურება ამას ყველაფერს და შემდეგ კვლავ სისხლის მიმოქცევის სისტემაში ჩაედინება და უკვე შარდის სახით გამოიყოფა. რა შეიძლება კიდევ ვთქვათ? აი ბატონი ირაკლის უნდა ვკითხო, ქირურგები უშუალოდ ეხებით ამას ხელით. ქალბატონი ლალი არაინვაზიურ მეთოდებს იყენებს და თქვენ პრაქტიკულად ხელით ეხებით, ლიმფურ კვანძებს ეხებით და როდესაც ვლაპარაკობთ ლიმფურ დინებაზე, მაყურებლისათვის შეიძლება ისიც უჩვეულოა, რაც ქალბატონმა ლალიმ ბრძანა, რომ სისხლისგან ვიღებთ ლიმფას და ჩვენ ასევე უნდა ვთქვათ, რომ ლიმფური სადინრებიც გვაქვს, ლიმფური ძარღვებიც გვაქვს ორგანიზმში. დიახ. კიდე ანატომია შევეხოთ, მაშინ და ვთქვათ, რომ დიახ, ეს სისტემა ავტონომური, რომელსაც აქვს თავის სადინრები, კვანძები, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ეს სისტემა ფაქტიურად შეუმჩნეველია ზოგჯერ თვალით. შეიარაღებული როცა არ არის თვალი, იმიტომ რომ თვითონ ეს სადინები ძალიან წვრილია. ყველაზე სქელი სადინარი, მთავარი სადინას ვეძახით, ლიმფურ სადინას, სულ 1 მილიმეტრია ხოლმე და დამალულია როგორც წესი ცხიმოვან ქსოვილში, ასე რომ მის ნახვას გარკვეული ცოდნაც სჭირდება და რაღაც манипуляციები სპეციფიური. და ქირურგიული გამოცდილება. ქირურგიული, ახლა რატომ საუბრობთ ქირურგიაზე და მე მესმის რატომ ეს ორი საკითხი გადაბმული ერთმანეთში და ეს არ არის მხოლოდ საშვილოსნოს თქმის საკითხი, მე ვიტყოდი უფრო ეს არის გინეკოლოგიური ონკოლოგიის საკითხი და არაგინეკოლოგიური. ეს საერთოდ მენჯის ქირურგიას ეხება, ონკოქირურგიას ეხება საკითხები, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვახსენეთ, ლიმფური სისტემა, ეს არის იმუნური სისტემა პირველ რიგში და ეს ის პირველი სისტემა, რომელიც უმკლავდება სიმსივნურ უჯრედებს. ეს არის უჯრედის თვითონ კვანძები, ლიმფური კვანძების პირველი ფილტრია, რომელიც ხვდება აი ამ სიმსივნურ უჯრედებს ორგანიზმში. და პირველი მეტასტაზები ჩდება აქ. ამიტომაც ქირურგები ეძებენ მეტასტაზებს ლიმფურ კვანძებში. ამიტომაც გვჭირდება ასეთი ოპერაცია, რომელსაც ჩვენ ვიზახით ლიმფადენექტომიას, ანუ ლიმფური კვანძების ამოკვეთას. ანუ როდესაც კერაზე მუშაობთ და კერას აცილებთ, აუცილებლად როცა მუშაობთ პათოლოგიის კერაზე, მაგალითად იგივე საშვილოსნო ავიღოთ, თუმცა შეიძლება ის იყოს საკვერცხე, შეიძლება ის იყოს სარძევი ჯირკვალი და ასე შემდეგ, თირკმელი, უროლოგიაში, მაგრამ საშვილოსნოს მაგალითი რომ ავიღოთ, ჩვენ გვჭირდება გარდა იმისა, რომ ავიღებთ საშვილოსნოს როგორც ორგანოს, ანუ კერას ძირითადს, ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკონტროლოთ და ამოვიღოთ ლიმფური კვანძები გარკვეულ ზონებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე ხშირად მეტასტაზირება პირველი აი ამ ძირითადი კერიდან ხდება ლიმფური სისტემის მეშვეობით ლიმფურ კვანძებში. და ამას მნიშვნელობა აქვს მე მომავალი მკურნალობისთვის, იმიტომ რომ ლიმფური გარდა იმისა, რომ ამოვიღებთ კიდე დამატებით მეტასტაზებს კერებს ლიმფურ კვანძებში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ სტადიფიცირება, რა სტადია იცვლება იმის და მიხედვით არის ლიმფურ კვანძებში თუ არა დაზიანება დამპოვნის შემდეგში. ანუ საკუთრივ ორგანოდან გავრცელდა თუ არა პროცესი, რამდენად გავრცელდა, რა მასშტაბის არის ის ჩართულობა ლიმფური სისტემის მხრიდან, როგორც საპასუხო რეაქცია, დაცვითი რეაქცია, რეალურად ეს არის ორგანიზმის დაცვითი რეაქცია. დიახ, ეს არის დაცვითი რეაქცია, ეს არის თუ გინდათ ის პათოფიზიოლოგიური მექანიზმი, რომელთაც ვითარდება ეს დაავადება, თავისი კანონები აქვს ამის განვითარებას და ჩვენ ეს ვიცით და ჩვენ ეს უნდა შევაფასოთ. ამიტომაც ეს ოპერაციები, საერთოდ ონკოლოგიური ოპერაციები, არ მხოლოდ გინეკოლოგიაში ჩვენ ჩამოთვალეთ სპეციალობები, კეთდება ლიმფური კვანძების ამოკვეთა, ლიმფადენექტომია. მოდით დაუბრუნდეთ ტერმინებს. ლიმფოსტაზი და ლიმფედემა. მოდით განმარტოთ ეს ტერმინები კიდევ ერთხელ და ისიც ავხსნათ მაყურებელს, რა იგულისხმება ამ ტერმინების მიღმა. ლიმფოსტაზი ეს არის სიმპტომების ერთობლიობა, სიმპტომატიკა და ლიმფედემა უკვე დიაგნოზია. ანუ ლიმფედემა როცა უკვე ყალიბდება, ლიმფოსტაზი შეიძლება კონდეს ადამიანს და გარდამავალი იყოს, თქვა საღამოსთვის უშუქდებოდეს კიდურები და დილისთვის ისევ თავის ფორმას უბრუნდებოდეს, ანუ გარკვეული შეგუბება იყოს ამ სითხის მოძრაობის, ლიმფის, ვერ ერეოდეს, ანუ დაწვირთვისას მთლიანად ივსებოდეს ეს სისტემა და ვერ ერეოდეს ბოლომდე, მაგრამ თქვა დასვენების, მოსვენების პერიოდში ლაგდება ეს ყველაფერი და როდესაც უკვე ჩამოყალიბებულია და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს მდგრადია, ესე თქვა ეს შეგუბება და უკვე გამოხატულია, მანიფესტირებულია, ასე თქვა, გარეგნულად შეგუბების, შეშუპების სახით კიდურების, ეს უკვე ლიმფედემაა. თუმცა დღევანდელ ლიმფოლოგიაში
ნულოვან სტადიასაც კი გამოყვება, ანუ იქ სადაც რისკი მაღალია, ვთქვათ, ოპერაცია არის ჩატარებული, შემდეგ სხეული თერაპია, ქიმიოთერაპია, იქ სადაც არ არის გამოვლენილი გარეგნულად ლიმფედემა, ანუ შეშუპება არ არის კიდურების ჯერ კიდე წარმოდგენილი სრულად, მაინც ნულოვან სტადიაზე საუბრობენ, იმიტომ რომ რისკი მეტ მაღალია, რომ ეს დაცვით მექანიზმი, ეს მაკომპენსირებელი, ესე ვთქვათ, მექანიზმი ისეთი დაძაბულია, რომ ჩვენი დღეს შეიძლება ჩამოვიდეს ეს ტევადობა, ისე იგი მოცულობა, სატრანსპორტო მოცულობა ლიმფის ჩამოწდეს კრიტიკულ ზომას 20 ლიტრიდან 2 litrს და ერთგვარ დღეს მოხდეს ამის მანიფესტირება და მანამდე იყოს ფარული პერიოდი. აი ამიტომ სწორედ დღეს ლიმფოლოგიაში ამას ნულოვან სტადიას ეძახიან და ითვლება, რომ ეს უკვე ლიმფედემის სტადია. დასაწყისია. ძალიან მნიშვნელოვანი რამ გითხარით ახლა თქვენ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ შეგუბებაზე, სადაც სიმპტომებია, სიმპტომის შეშუპება არის მნიშვნელოვანი. და თქვენ ბრძანეთ, რომ ამან შეიძლება მოიმატოს ამ შეგუბებამ დღის განმავლობაში, მაგრამ თუ ყველაფერი ჯერ კიდევ კომპენსირებულია, მეორე დილით ადამიანი შეშუპების გარეშე დგება. მაგრამ თუ დადგა ეგრეთ წოდებული ლიმფედემის ფაზა, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მყარია. მაშინაც კი, როდესაც ჯერ არ არის ეს მყარი შეშუპება, ჩვენ თვლით, რომ ნულოვანი სტადია უკვე გვაქვს, იმიტომ რომ პროცესი დაწყებულია, მექანიზმი ამუშავებულია. ქალბატონ ლალი, ხომ სწორად ჩამოაყალიბე. შესაბამისად, ბატონი ირაკლის მინდა დაუსვა კითხვა. რა პრობლემა უნდა ქონდეს ქალბატონს და რა ფაზაში უნდა იყოს ეს პრობლემა, რომ ჩვენ შევქმნათ რისკი იმისა, რომ ლიმფოსტაზით გართულდეს. ანუ შედეგი გქონდეს, ერთ-ერთი საჩუქარი იყოს ლიმფოსტაზი. ყოველთვის ხომ არ არის ასე? ყველა დიაგნოზის შემთხვევაში ხომ არ არის ასე? ყველა ოპერაციული ჩარევის შემდეგ ხომ არ არის ასე? ანუ როდის არის უფრო მეტად მოსალოდნელი? კი, ანუ სწორად აღნიშნეთ, ეს არ არის ყოველი პაციენტი და მეცაც ვიტყვი, ჩვენთვის ეს საკმაოდ მაინც იშვიათი გართულება, თუმცა რეგულარულად ვხედავთ ამ გართულებას. მე ვიტყოდი, რომ აი სადამ მოვიდოდ ჩვენ სტატისტიკასაც გადავხედე, 1%-ზე ნაკლებია მაგალითად ასეთი გართულება, ნამდვილი გართულება, თორემ ეს მხედველობაში გვაქვს თქვენი პირადი პრაქტიკა. დიახ, ამ პაციენტების რაოდენობა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, აი ამ ლიმფადენექტომიის ჩარევით. თუმცა, რა თქმა უნდა, რადგან ლიმფური კვანძები ამ მოგვაქვს, ანუ ლიმფური ძარღვები იკვეთება ან იწვება, იხურება, რა თქმა უნდა ეს პრობლემა შეიძლება მოხდეს. საკმაოდ ძნელია წინასწარ გათვალო რისკები, საკმაოდ ძნელია, იმიტომ რომ რაღაც წინა პირობა ისეთი აუცილებელი, რომელიც არის და ჩვენ შეგვიძლია წინა პირობა ვიცოდეთ, არა გვაქვს. ძალიან ხშირად. თვით ოპერაციის მსვლელობისას, თვით ოპერაციის მსვლელობიც და რაც მეტია მოცულობა საერთოდ გაკეთებული, მით მეტი შეიძლება პრობლემა იყოს, ეს ვიცით. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულ ზონებში ჩვენ ფრთხილად უნდა ვიმუშაოთ და არა ვიღოთ მაგალითად გვერდით კოლატერალური ძარღვები ლიმფური, რომელიც გადის. დამხმარე, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ეს იწვევს, ასე ვთქვათ, მიდრეკილებას ქმნის ისევ ლიმფოდემისკენ, ან ლიმფორეისკენ, კიდევ ძლიერი ლიმფორეა ის. კიდევ ერთი ჩვენი გართულება, დინება, გამოდინება ლიმფის, და სხვა სპეციფიური გართულებებია, რომელიც ლიმფოსტაზთან შეიძლება არ ქონდეს პირდაპირი კავშირი. ასე რომ ესე ჩვენ ვიცით, რომ პაციენტებს, რომელსაც ჰქონდათ უკვე ანამნეზში ლიმფოსტაზი, ასეთი პაციენტები ძალიან დიდ რისკის ჯგუფში არიან. ანუ ოპერაციამდე, დიაგნოზამდე ქონდათ. მაგალითად ცნობილია, კერძო როცა მუშაობენ ლიმფოსტაზი თუ იყო ხელზე, ამ ხელს ძალიან ფრთხილად უნდა ჩვეულებრივ ინიექციაც კი ზოგჯერ იწვევს რეციდივს, ლიმფოსტაზის რეციდივს. აი ეს უნდა ვიცოდეთ. დიახ. მაყურებელი გვერდება დილა მშვიდობისა, გისმენთ. დილა მშვიდობისა, მარი, მადლობა, რომ ესეთი გადაცემა გვაქვს და თქვენი მუდმივი მაყურებელი ვარ. მადლობთ. კითხვა მაქვს ესეთი, მე ამოღებული მაქვს საშვილოსნოს, საერთოდ, საკვეთქოს ყველაფერი აბსოლუტურად არაფერი აღარ მაქვს.
და ნუ მე აი მალეზე თითქოს უკვე ერთ კვირაში ხელის ტკივილი საავადმყოფოდან ასწავლე გამოსული ამ ყო ხელის ტკივილი მარჯვენა ხელი მთლიანად სულ დაბუჟებული მაქვს ხოლმე და აი კოჭებს სულ მისდევდება არასოდეს არ მქონია ეს პრობლემა მე აი ცეხები სულ გასიებული მაქვს ხოლმე მისდევდება კოჭები სულ აბსოლუტურად და ნახა მომიმატე 12 კილო იმიტომ რომ ალბათ ნუ ვსვამდი ამ იმას საქმეა საწინააღმდეგო ეს ალების ეს ძალიან მაწუხებს მაგრამ არ გამიარა 2 წელია თითქოს ნუ სვამ მაგრამ მაინც არ გამიარა ხო და ნუ რა ხა რა უნდა გავაკეთო რომ თქვა დიდი მადლობა ანალიზი კარგი მაქვს და უკვე აღარ ვიცი რა გავაკეთო ძალიან განვიცი ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ სწორედ თქვენთვის არის დღევანდელი ჩვენი გადაცემა ქვედა კიდურები უშუქდება ქალბატონს ოპერაციის შემდეგ ანუ პრაქტიკულად რადიკალური ოპერაცია ჩატარდა საშვილოსნო დანამატებით საკვერცხები ყველაფერია ამოღებული და ამიტომ ქალბატონს აქვს კითხვა როგორ უნდა მოახერხოს შემდეგ ადაპტაცია ამ პროცესებთან მიუხედავად იმისა რომ ჰორმონ ჩანაცვლებით თერაპია უტარდება სუბიექტური ჩივილებიც აქვს ვეგეტატიური კრიზები და ასე შემდეგ ანუ ეს ალები როგორც ეძახიან ხოლმე ხო ეს ყველაფერი აქვს მაგრამ არანაკლებ აწუხებს ქალბატონს შეშუპება რომელიც ორივე კიდურზე აქვს და ოპერაციის მერე სტაბილურად აქვს შეშუპებული ფეხები ხო აი ეს ის შემთხვევა როდესაც უკვე ასე ვთქვათ ფიზიოთერაპია ერთვება როგორც რეაბილიტაცია სარეაბილიტაციო ასე ვთქვათ მეთოდი რომელიც კომპლექსური მეთოდი არის ეს არ არის მხოლოდ ერთი რომელიღაცა პროცედურა ვთქვათ სამედიცინო ეს არის კომპლექსი ძირითადად 4 სხვადასხვა ესე ვთქვათ манипуляციისგან შემდგარი ესე ამაზე ძახიან განტვირთვის საწინააღმდეგო თერაპიულ კომპლექსს სოფლიოში და ეს ოქროს სტანდარტი არსებობს დღეს სამყაროში ჯერჯერობით ამას სამწუხაროდ სხვა არაფერი არ ცვლის საკმაოდ ესეთი შრომატევადი და გრძელვადიანი პროცედურები არის, თუმცა ზოგი ორგანიზმი აი რისკებზე რომ ვლაპარაკობთ იმას რომ მივხვდეთ უფრო მალე პასუხობს ამ თერაპიულ კომპლექსს ზემოქმედებას, თერაპიულ ზემოქმედებას, ზოგი უფრო ნელა იმის მიხედვით როგორია თავად ინდივიდუალურად ადამიანის ლიმფური სისტემის უნარები. და რა შედის ახლა ამ თერაპიულ კომპლექსში? პირველ რიგში შედის ეს მანუალური ლიმფის დრენაჟი. ანუ ეს ხელით კეთდება პროცედურა, რომელსაც ხელით ვასრულებთ. ეს არის მასაჟის პროცედურა, ანუ ლიმფის მანუალური დრენაჟი. დრენაჟს რომ ვამბობთ, გონიათ ხოლმე რაღაცა მილი უნდა გავუყაროთ და იმითი დავადრენიროთ და არამც და არამც ეს არის ძალიან სუბუქი, კარგი, სასიამოვნო ქალბატონები ეს დაღლილი ამ ყველა თერაპიებით მოდენ ისვენებენ ამ თერაპიაზე. აუცილებლად შედის ამ თერაპიულ კომპლექსში ვარჯიში, კინეზიოთერაპია, სპეციალური ვარჯიშები. აუცილებლად ლიმფის შეგუბების საწინააღმდეგოდ. დიახ, იმიტომ რომ კონტური აქტივობა როგორც ტუმბო ისე მოქმედებს, ოღონდ ეს კონტური აქტივობა აუცილებლად უნდა დაცულად ხდებოდეს და რაც ნიშნავს ერთ-ერთი წამყვანი და ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ პირველ ადგილზე ინაცვლებს ხოლმე ეს კომპრესიული თერაპია, მდგომარეობს ან გადახვევაში კიდურის, შეშუპებული კიდურის, ან უკვე მისთვის მორგებული, ან სტანდარტული, ან ინდივიდუალურად დამზადებული ტრიკოტაჟი, კომპრესიული ტრიკოტაჟი, რომელიც გარკვეული აი ვენების შემთხვევაში რო იყენებენ ხოლმე ქალები, ეხლა მე უბრალოდ მინდა მივანიშნო, რომ მათთვის ნაცნობია ანტიტრომბოზული, მისი რა ქვია, წინდების მსგავსი ტრიკოტაჟი, რომელიც სამკლაურიც არსებობს, წინდებიც არსებობს, სხვადასხვა სიგრძის, მოკლე, გრძელი და ასე შემდეგ. და კიდე არანაკლებ მნიშვნელოვანი ამ კომპლექსში არის კანის სერიოზული მოვლა. ძალიან სერიოზული მოვლა, ხანდახან ამას უყურებენ ხოლმე ესე უფრო სუბუქად ზერელად და სინამდვილეში ეს ხდება ხშირად ძალიან სერიოზული გართულებების მიზეზი, იმიტომ რომ თუ ვიცით რომ ამ თერაპიების შედეგად კანი იტვირთება, შრება, განსაკუთრებით ადვილად ზიანდება, შრება განსაკუთრებით კომპრესიული ტრიკოტაჟის ტარების დროს, განსაკუთრებულად ლიმოვალა ჭირდება, იმიტომ რომ შრება ამ ღრმადატენიანება ჭირდება ხოლმე ასეთ კანს. სპეციალური დამატენიებელი საშუალებებით, რომელსაც საბედნიეროდ შემოიტანეს საქართველოში ადრე არ იყო. და აი ეს თუ არა ძალიან სერიოზული გართულება ხდება ხოლმე და ერთ-ერთი ყველაზე დიდი
მტერი ჩვენი, ეს თქვათ, მკურნალების ამ შემთხვევაში არის წითელი ქარი, ერიზიპელის ბაქტერია, სტრეპტოკოკული ინფექცია, რომელიც ფაქტიურად ჩვენ წინააღმდეგ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, სრულიად იმის საპირისპირო რამეს აკეთებს და 1-2 და ხანდახან 1-10 თუ არ ესდება ადამიანის მდგომარეობა, როგორც სისხლდარღვების გამტარობის თვალსაზრისით, ისევე ლიმფური სადინრების თვალსაზრისით და ეს შეშუპებული კიდური 1-2 უფრო დიდი ხდება ხოლმე ამ ასეთ შემთხვევაში თავი განაცილება გაცილებით მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი კითხვაა, მაგრამ მე მინდა უბრალოდ იმ ქალბატონის კითხვა არ დავტოვოთ, უპასუხოთ იქ ქვეტექსტია. პატარა კომენტარი მქონდა კიდე. უბრალოდ აი ქალბატონსაც მე არ ვიცი ანა სული დიაგნოზი თუ არა უბრალოდ ოპერაცია ჩაუტარდა, ჩვენ არ ვიცით რა იყო და რატო. ჩვენ ყოველთვის პაციენტებს ვაფრთხილებთ, რომც იყოს შეშუპება, მე მაინც ქალბატონსაც ვეტყვი, ექიმი უნდა ნახოს და საერთოდ ჩვენც ვიბარებთ რატომ? იმიტომ რომ უნდა დიფერენცირებული დიაგნოზიც მაინც ჩავატაროთ აუცილებლად, რატომ ხდება შეშუპება. ეს შეიძლება იყოს გართულება სისხლდარღვოვანი, თრომბოზი და ასე შემდეგ და ეს შეიძლება იყოს პრობლემა რეკურენსის, ანუ დაავადების თუ ონკოლოგიაზე ვსაუბრობთ, ეს შეიძლება იყოს პროცესის გამეორება, რომელიც ბლოკს იწვევს ზევით და ამიტომაც ხდება ლიმფოსტაზი, მექანიკური ზეწოლა. ეს აუცილებლად უნდა იყოს ნანახი, რომ აქ მხოლოდ ლიმფოსტაზია და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მე პაციენტს ვაბარებ სპეციალისტებს. რა თქმა უნდა, მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. ეს ყველაფერი რაც ახლა მე მოვყვე, ხდება მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. შეიძლება გულის უკმარისობით გამოწვევლოთ. ანუ შეშუპება ნახა და გაიქცა მასაჟი დაკეთება. აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად და ეს არის ამაზე მე აუცილებლად ვიტყვი მოგვიანებით, როდესაც ნუტრიციული ბლოკი გვექნება. კიდევ ერთი მაყურებელი დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ ქალბატონო მარი, მოგესალმებით თქვენ და თქვენს სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი გადაცემისთვის. საქმე შემდეგში არის 5 წლის წინ გავიკეთე კოქსოარტროზის ორივე მხრივ ოპერაცია. მის შემდეგ დამჩა კიდურების შეშუპება. მიუხედავად იმისა, უკმარისობაზედაც გავიკეთე, მაინც და მაინც არ მაქვს ეს გამოხატული, ვატარებ წინდებს, მაგრამ საღამოსთვის იმდენად მიმძიმდება უკვე ფეხები, რომ არ შემიძლია გადაადგილება. მიუხედავად იმისა, რომ ფეხები მაღლა მაქვს წელი ღამის განმავლობაში, დილით მაინც კი ნაკლები მაქვს, მაგრამ მაინც მაქვს და აი სად შეიძლება მისვლა, რა გამოვიკვლიო თქვენ პრეპარატებს არ დავასახელებ, რასაც ვიღებ, მაგრამ არავითარი შედეგი არ მაქვს. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენ მართალია დღევანდელ პრობლემას უშუალოდ არ უკავშირდება, მაგრამ ქვედაკიდურების შეშუპება, პოსტოპერაციული ანუ ოპერაციის შემდეგ მდგომარეობა დანარჩენი მაყურებისათვის გასაგები რომ იყოს კოქსარტროზი ამ შემთხვევაში ქალბატონმა იგულისხმა ის რომ ჩვენ მენჯბარძაყის სახსრის პრობლემების გამო ვლაპარაკობთ ოპერაციის შემდგომ მდგომარეობას. ასეთ დროსაც ეფექტურია. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ონკორეაბილიტაციას არ შეეხება, ეს მეთოდი, რა თქმა უნდა, პოსტოპერაციულად კეთდება და ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მომართვიანობა, ასე ვთქვათ, არის ასევე ოპერაციის შემდგომ. ისე როგორც ჩვეულებრივ ვენური უკმარისობის დროს, სახსრების პრობლემატიკის დროს, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი არის პოსტოპერაციული და ასევე ოპერაციისთვის მზადება. ეხლა ძალიან ხშირად იკეთებენ ადამიანები, ვთქვათ, კვდრის ოპერაციის ჭარბწონიანობის დროს. ქალბატონს არ ვიცი რამდენად სწორედ აქვს შერჩეული კომპრესიული, მან თქვა, რომ ის ატარებს. აუცილებელია სპეციალისტმა შეურჩიოს ეს წინდები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია ის კლასიაცვია კომპრესიის, რომელიც მას სჭირდება თუ არა, არსებობს 3 სტანდარტული კლასი, პირველი, მეორე, მესამე. ესეც უნდა სპეციალისტმა აუცილებლად შეურჩიოს, ან ანგიოლოგმა უნდა შეურჩიოს, ან ლიმფოლოგმა უნდა შეურჩიოს, ან მისმა ქირურგმა თუ კი ამ საკითხში ხო, რა თქმა უნდა ეკავა. მოკლედ უნდა ვუპასუხოთ ბატონო ირაკლი, პირადად თქვენთან აქვს Facebook-ზე მაყურებელს კითხვა. ონკოლოგიური პაციენტია ქალბატონი და მაგალითად 1 წლის წინ გადატანილი ოპერაციის შემდეგ, მამექტომიის შემდეგ, თუმცა იქ საშვილოსნოსთან დაკავშირებით არაზუსტებს მდგომარეობას, მოკლედ ნაოპერაციე ველში გრძნობს დაჭიმულობის შეგრძნებას, ანუ
ოპერაცია ველში, ანუ ოპერაციის, ანუ იქ ზონაში, სადაც ოპერაცია გაკეთა, არის ნაწიბური, გრძნობს დაჭიმულობის შეგრძნებას. ეს მოითხოვს თუ არა საგანგებოდ მეთვალყურეობას და კონსულტაციას? ეს მოითხოვს, რა თქმა უნდა, კონსულტაციას, საგანგებო კონსულტაციას მის ექიმთან, ქირურგთან, თუ რაღაც მიზეზების გამო ვერ უკავშირდება სიტყვაზე იგივე სპეციალისტს, აუცილებლად სხვა სპეციალისტთან, მაგრამ ნებისმიერი ცვლილება, რომელსაც პაციენტი ამჩნევს და არის უჩვეულო, უნდა იყოს საგანი სწრაფი განხილვის, კი გამოკვლევის და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა ფიზიკური აქტივობის ბლოკი გვაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ თეა შემოგვიერთდება დილამშვიდობისა თეა. და ამ თემასთან დაკავშირებით ვსაუბრობთ, რა საკვირველია ლიმფოსტაზი. ბრძანდებოდეთ ქალბატონ ლალი. ლიმფოსტაზთან დაკავშირებით უნდა გამოვყოთ პაციენტების ორი ჯგუფი. ერთ შემთხვევაში, როდესაც ლიმფური სადინდრები და ლიმფური კვანძები ადგილზეა და იდეაში არ უნდა ყოფილიყო დაზიანებული და მეორე შემთხვევაში, როდესაც ის დაზიანებულია ქირურგიული ჩარევის ან თვითონ დაავადების გამო. ქალბატონმა რომელმაც დაგვირეკა ენდოპროტეზირებასთან დაკავშირებით მენჯბარდაყის და მუხლის ენდოპროტეზირების, ისევე როგორც ნებისმიერი რეკონსტრუქციული ოპერაციის შემდგომ. სახსრებზე ესეთი პრობლემა ძალიან ხშირია. რატომ? იმიტომ რომ პაციენტებს ერღვევათ მოძრაობის სტილი. ანუ სიარულის დროს ისინი აგდებენ სიარულის გარკვეულ ნაწილს. როგორც წესი ეს არის ხოლმე გახახუნებით სიარული და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს ამის შესახებ. კანჭის ტყუპი კუნთი აღარ მონაწილეობს მოძრაობაში და ეს იწვევს თავიდან ვენურ სტაზს და შემდეგ ლიმფოსტაზს. ეს შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ ხოლმე აპარატულ ლიმფოდრენაჟს. ამისთვის რომ გაჩვენოთ როგორ კეთდება ეს, მე 1000 მოვიხმობ ჩვენ სტუდიაში და და ჩვენი პაციენტებისთვის ალბათ ძალიან ნაცნობ ლიმფოდრენაჟის ჩექმას მოვარგებ ახლა 1000. ეს პროცედურა კეთდება იმ შემთხვევაში, როდესაც ლიმფური კვანძები დაუზიანებელია და როდესაც ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ პაციენტს არ აქვს რისკი თრომბოემბოლიური ან სხვა ტიპის გართულებების, იმიტომ რომ პრესოთერაპია გულისხმობს, რომ ეს არის საფეხურებრივი ზეწოლა, რომელიც იწყება კანჭის კუნთებიდან და თუ პაციენტი გამოკვლეული არ არის, ამის გაკეთება არ შეიძლება. არ მიმართოთ თვითნებურად ამ პროცედურის გაკეთება. ანუ პროცედურა გამოიყურება შემდეგნაირად, ფეხი თავსდება, აპარატი ირთვება და საფეხურებრივად იმატებს წნევა. აპარატში უბრალოდ ართავთ, იმიტომ რომ ხმაური შემოვა ეთერში და ეს პროცედურა შეიძლება გაკეთდეს. თანდათან იბერება, ხომ ეს? თანდათან იბერება, დიახ, ქვევიდან ზევით იწყებს, იცვლის პროგრამებს. შემდეგ გადადის ვთქვათ ბარძაყის უფრო მეძეწოლაზე, შემდეგ წვივის და ასე შემდეგ და გვეხმარება იმ შემთხვევაში, როდესაც ნამდვილად არ არის დაზიანებული ლიმფური კვანძები. როდესაც საუბარი არის უკვე ჩამოყალიბებულ ლიმფედემაზე, მაშინ როდესაც თქვენ გაესაუბრეთ თქვენ ქირურგს და ესეთი გართულება მოსალოდნელი იყო ქირურგიული ჩარევის შედეგად, გახსოვდეთ, რომ სახელწოდება მანუალური ლიმფოდრენაჟი ან მანუალური ლიმფომასაჟი არ ნიშნავს ჩვეულებრივ მასაჟს. მე ხლა ვეცდები გაჩვენოთ განსხვავება მოძრაობებში, რომ თქვენ იცოდეთ, რას უნდა ელოდოთ, რომ ძალიან ხშირად ახლობლები, მეზობლები, მეგობრები ცდილობენ, რომ ჩაერიონ და დაეხმარონ ესეთ პაციენტებს. მაგალითისთვის, თუ ჩვეულებრივი მასაჟი გაკეთდება აი ესეთი ღრმა, ძლიერი ზეწოლით, იმისთვის რომ სისხლის მიმოქცევა გავაძლიეროთ, ამას არანაირი კავშირი არ აქვს ლიმფურ სისტემასთან. ეს არის საკმაოდ ძლიერი მოძრაობები და უხეშიც ალბათ. და უხეშიც დიახ, ხანდახან მიმართულებაც ერევათ ხოლმე, თქვა თუ უნდა გაკეთდეს პერიფერიდან, ცენტრისკენ, ანუ შორიდან, სხეულის შორი ნაწილიდან ახლოსკენ, შეიძლება ესეც აირიოს. რაც შეეხება ლიმფოდრენაჟს, როდესაც ის კეთდება სწორად, ჯერჯერობით ის არასდროს არ იწყება დაზიანებული კიდურიდან, ის იწყება კისრის მიდამოდან, გულმკერდის მიდამოდან და ასე შემდეგ. და მოძრაობები არის უმარტივეს. ნახეთ, ეს არის უბრალოდ კანის გაწელვა, მოდუნება იმ ფარგლებში, რომელშიც კანი იძლევა ამის საშუალებას. არ ვიყენებთ თითებს, არ ვიყენებთ უხეშ ზეწოლას, ძალიან ფრთხილად, მთელი ხელით. ძალიან ფრთხილად იმისთვის, რომ არ გამოვიწიოთ პირიქით სისხლის მოდინება და გაუარესება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტების ჩართვა ეგრეთ წოდებულ სრულ განტვირთვით თერაპიაში, რომელიც გულისხმობს პირველ რიგში, რომ თქვენ უნდა იცოდეთ მოსალოდნელი გართულებების შესახებ. ამიტომ უნდა გაესაუბროთ თქვენს ექიმს. ნებისმიერ ცვლილებას უნდა ადევნოთ თვალყური, ანუ უნდა მოусმინოთ თქვენს სხეულს და მიმართოთ ექიმს, როგორც კი რაიმე ცვლილება შეამჩნევთ. აუცილებელია კანის მოვლა. კანის დატენიანება და მისი დათვალიერება ყოველ 6 საათში ერთხელ, მით უფრო თუ თქვენ კომპრესიულ თეთრეულს ატარებთ.
ეცადეთ, რომ კომპრესიული თეთრეული, რომელსაც თქვენ შეარჩევთ, იყოს გამჭვირვალე და იძლეოდეს საშუალებას იმისა, რომ მოუხსნელად დაათვალიეროთ რა ხდება ქვევით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კომპრესია კეთდება მაგალითად ელასტიური ბანდით ან სხვა ტიპის ბანდაჟით, გაესაუბროთ თქვენ ექიმს რა ხარისხის უნდა იყოს ეს ბანდაჟი, იმიტომ რომ ხანდახანი შეიძლება იყოს სპეციფიური მასალისგან დამზადებული. მაგალითად, ღამის ბანდაჟები ითვლება, რომ უფრო ოპტიმალურია ქაფისგან დამზადებული, რადგან ის უფრო რბილია და ნაკლებად აღიზიანებს კანს. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ თქვენ შეძლოთ მოძრაობა. თუ საუბარი ეხება ქვედაკიდურის შეშუპებას, თქვენ შეგიძლიათ ამოძრაოთ ნებისმიერი მიმართულებით ზედაკიდურები და თათოსთხოვთ ნებისმიერი მარტივი მოძრაობა ზედაკიდურისთვის გვაჩვენოს, რომელიც შეუძლია მჯდომარე მწოლიარე ადამიანს გააკეთოს იმისთვის, რომ სისხლის მიმოქცევა გაუმჯობესდეს. თუ საუბარი არის ხელზე, მაშინ თქვენ შეგიძლიათ ამათ ქვედაკიდურები ჩართოთ ვარჯიში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტერფის ვარჯიში იმისთვის, რომ იმის გამო, რომ თქვენ იძულებით უმოძრაოდ ხართ, არ განვითარდეს დამატებითად კიდე ორთოსტატიული პოზიციური შეშუპება ეგრეთ წოდებული. რაც შეეხება ნაწიბურს და ზეწოლას გადაოპერაციე ველში, გახსოვდეთ, რომ რეაბილიტაცია, ნაწიბურის რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს, რაც შეიძლება უფრო სწრაფად. გაესაუბრეთ თქვენ ექიმს გონივრული ვადების შესახებ და ვცდილობთ, რომ განზიდვა ჩავთოთ პირველ რიგში. ეს შეიძლება იყოს პასიური ოჯახის წევრების დახმარებით, ან სხვა ადამიანების დახმარებით, ანუ ვთქვათ, თუ ნაწიბური აქ იგულისხმება, ანუ ვიწყებთ ესე, ნახეთ, ანუ განზიდვას ვიწყებთ, დისკომფორტია ვჩერდებით, გაიარა დისკომფორტმა, ვაგრძელებთ მოძრაობას. ისევ დაიწყო დისკომფორტი ვჩერდებით, გაიარა, ვაგრძელებთ მოძრაობას, ვუბრუნდებით საწყის მდგომარეობას. ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს იმის გამო, რომ დერმოგენული, ანუ კანზე ნაწიბურის გამო არსებული პრობლემები არ გადავიდეს თქვენ სახსარზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ქალბატონები იმდენად ზოგავენ, რომ მერე სრულიად შეუძლებელია სახსრის გამოყენება და ეს კიდე დამატებით პრობლემას უქმნის ქალბატონს, მით უმეტეს თუ ეს იყო დომინანტური მხარე. ამიტომ გაესაუბრეთ თქვენ ექიმს და მოусმინეთ თქვენს ხელს. ძალიან დიდი მადლობა, გოგონებო, ჩვენ ახლა სიახლის ბლოკი გვექნება. როგორ შეიძლება ებრძოლოს ორგანიზმი მეტასტაზირების პროცესს, ამაზე ძალიან დიდხანს მუშაობს არაერთი ონკოლოგიური სამეცნიერო ცენტრი. ჩვენ არაერთხელ მოგვიყვანია თქვენთვის ინფორმაცია ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის და კოლეჯის კვლევებიდან. დღევანდელი კვლევა სწორედ მეტასტაზირების პროცესის მართვას უკავშირდება. მოვისმინოთ ეს ინფორმაცია და შემდეგ გავაგრძელოთ. მეცნიერებმა ახალი ნაერთი სახელწოდებით ბინძური ნაღმი აღმოაჩინეს, რომელიც კიბოს უჯრედების გავრცელებას აფერხებს. სამეცნიერო აღმოჩენაზე კიბოს ეროვნული ინსტიტუტისა და კანზასის უნივერსიტეტის მეცნიერებმა იმუშავეს. კვლევისას ჩინ ჰუანგმა და მისმა გუნდმა მღრღნელებს კიბოთი დაავადებული ადამიანების უჯრედები გადაუნერგეს, რის შედეგადაც აღმოაჩინეს ნაერთი, რომელიც მეტასტაზების გავრცელებას მნიშვნელოვნად ამცირებს. ეს კიბოს წინააღმდეგ ბინძური ნაღმია, ამბობს კვლევის ავტორი ჰუანგი. მისი განცხადებით, ამ აღმოჩენამ შეიძლება მომავალში პაციენტების მდგომარეობა მკვეთრად გააუმჯობესოს. ჩინ ჰუანგმა ჯერ კიდევ 90-იან წლებში აღმოაჩინა კიბოს მეტასტაზების მარკერი, რომელიც უჯრედების გარდაქმნის ალბათობას ზომავს. რამდენიმე კითხვა ბატონო ირაკლი პირადად თქვენთან Facebook-ზე შემოსული ერთი კითხვა უკავშირდება მეტასტაზირების პროცესს. ანუ ჩვენ შევთანხმდით, რაც უფრო ღრმად არის პროცესი წასული, რაც უფრო შორს მიდის ეს საფეხურებრივად და თქვენ კანონზომიერებას ახსენეთ, თავისი კანონები აქვს ამ პროცესზე, როგორ ვითარდება, მით უფრო მეტი მეტასტაზი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენს ორგანიზმში მიმოფანტული და მით უფრო მეტი ქსოვილი შეიძლება იყოს ჩართული პროცესში. მაგრამ გვეკითხებიან, შეიძლება თუ არა მეტასტაზები გახდეს ლიმფოსტაზის და ლიმფედემის მიზეზი, ანუ ლიმფის შეგუბების მიზეზი შეიძლება თუ არა გახდეს? დიახ, სამწუხაროდ შეიძლება. გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლიმფოსტაზი არ არის მხოლოდ გამოწვეული, იმიტომ რომ ჩვენ გადავუკვეთეთ ლიმფური სიზარღვები, არამედ იმიტომ რომ სიზარღვები გაჩერდა, ესე იგი ჩაიკეტა ლიმფურ კვანძებში არსებული მეტასტაზებით. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ლიმფური კვანძები დიდდება
აგრონი საკმაოდ დიდი ზომის კონგლომერატებით შეიძლება ხდებოდეს, რამდენიმე სანტიმეტრი და ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში ეს კონგლომერატი კეტავს ლიმფის მიმოქცევას. ახშობს სისძავს, ანუ მილს. ეს ერთი. მეორეა, ახლა თუ ჩვენ ლიმფოსტაზზე ვსაუბრობთ, კი, მაგრამ პაციენტს ზოგჯერ შეშუპება აწუხებს, მაგალითად ქვედა კიდურის და ეს შეშუპება შეიძლება არ იყოს სუბთა ლიმფოსტაზი, შეიძლება კომბინაციაშიც იყოს, შეშუპება შეიძლება გამოწვეული იყოს ვენების კომპრესიით, გადაკეტვით ზოგ შემთხვევაში, ან ტრომბოზით და ესეც შეიძლება იყოს მიზეზი ამ ბლოკის მეტასტატიური ბლოკის, რომელიც არსებობს მაგალითად მეინში ან შეიძლება მაღლა სადმე სხეულში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აწვება სისძარღვს და კეტავს არა მხოლოდ ლიმფოძარღვს, არამედ კეტავს სისძარღვსაც კიდევაც ვენას როგორც წესი. დიახ, ასეთი სიმპტომი შეიძლება. ზუსტად ამიტომ ჩვენც ვახსენეთ ეს პაციენტი როცა შეამჩნევს ასე სიმპტომებს, ჯერ ექიმს უნდა ანჩვენოს თავის კურნალ ექიმს, იმიტომ რომ მოხდეს ზუსტად ამ სიტუაციის გარკვევა, ხომ არ არის ეს ზუსტად ამით ამ მეტასტაზირებით გამოწვეული შეშუპება და ლიმფოდემა ზოგ შემთხვევაში. ვიდრე გავაგრძელებთ, ერთი ძალიან აქტუალური თემა გვაქვს დღეს ასევე საუბრის ნაწილად, გათვალისწინებული მაყურებელი დიდი ხანია გველოდება დილამშვიდობისა, გისმენთ? გისმენთ, ეთერში ხართ? მე გავიკეთე მაქვს საზარდულის ავთვისებიანი, დაუდგენელი ავთვისებიანი სიმსივნე. გამიკეთე 3 ოპერაცია. დიახ. და ეხლა მე ქიმია დამინიშნეს, სხივებიც გავიკეთე და ეხლა 2 ქიმია რო გავიკეთე ძალიან ცუდად გავხდი და შევწყვიტე ქიმიის გაკეთება. მე მოვხდი კიდეც ნევროლოგიურში და მე თვითონ გადავწყვიტე რომ აღარ გამეკეთებინა ოპერაცია. მაქვს ფეხი შეშუპებული, როცა დავდივარ, ყოჭამდე მისწივდება ფეხი. და უკან ძვალგასაყარი რაც არის, იქ მაქვს ძალიან ძლიერი ტკივილები. როცა დავდივარ, აი მაშინ აწვება რაღაცა. ეს მქონდა მეორე ოპერაციის შემდეგ, მაგრამ მithres ვაკვირდებიო და რა ვიცი, მე თვითონ შევწყვეტე ამის. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის, ქალბატონო. დიდი მადლობა. მუხქვეშა ფოზოზე მიგვანიშნა, ანუ ძვლის გასაყარზე ქალბატონმა ვარაუდობ, რომ ეს ქონა მხედველობაში, ანუ ცალი ფეხი შუპდება, თუმცა საზარდულის მიდამოზე მიგვანიშნა, რომ არის იქ ახალწარმონაქმნი და მე ვისარგებლებ შემთხვევით, ქალბატონმა სხიური თერაპიაც ახსენა, ანუ მკურნალობის კურსში იყო ქიმიოთერაპიაც და სხიური თერაპიაც. ბატონო ირაკლი, მოდით თქვენ მიპასუხეთ პირველ რიგში, სხიური თერაპია რამდენად ხშირად გვჭირდება ხოლმე მაგალითად საშვილოსნოს გინეკოლოგიური სირთულეების დროს და შემდეგ კონკრეტულად ამ ხალხს. გინეკოლოგიურ ონკოლოგიაში რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი ზოგჯერ აუცილებელი ატრიბუტია და იარაღია, ასე ვთქვათ, ბრძოლაში ამ დაავადებებთან. რა თქმა უნდა, თავისი ჩვენებები აქვს დასხივებას, სხიურ თერაპიას. ჩვენ ვიყენებთ ძალიან ხშირად საშვილოსნოს ყელის სიმსივნეებში, ეს თითქმის აუცილებელი ატრიბუტია. სხვა შემთხვევებში უფრო იშვიათად, მაგრამ აქაც გვჭირდება ხოლმე. და კი ბატონო, როგორც ყველა ასეთ მძიმე მკურნალობას მაინც თავისი გართულებები ამ მეთოდსაც აქვს და ერთ-ერთი ცნობილი გართულება არის ზუსტად ეს არის ლიმფოსტაზი. ზუსტად იგივე მექანიზმია, სხივი, დასხივება, ეს რადიო დამწვრობა იწვევს ლიმფური სადინების დახშობას, გადაკეტვას, თან მთლიანად, აქ როგორც ქირურგიაში ჩვენ არ შეგვიძლია ავირჩიოთ ზოგჯერ ზონები, სად გაივლის ეს სხივი და ამ შემთხვევაში შეშუპება შეიძლება განვითარდეს, ლიმფოსტაზი შეიძლება განვითარდეს. ქალბატონო ლალი, ჩვენ ვისაუბრეთ, როდესაც ორივე კიდურზე ეს პრობლემა გვაქვს, როდესაც ნაწილობრივ გვაქვს, თუმცა ამ შემთხვევაში ქალბატონი სვამ საკითხს, საზარდულში აქვს მას პრობლემა, ის ფეხი სავარაუდოდ ზარდი სურათით შუპდება და შუპდება. აქ სხივური თერაპიასაც არის გასათვალისწინებელი და ამავე დროს თავად პროცესის ლოკალიზაციაც. ზოგადად ძალიან რთული რეგიონია საზარდული. საერთოდ ლიმფედემა მისთვის ერთ-ერთი დამახასიათებელია ასიმეტრიულობა. მაშინაც კი, როდესაც ორივე კიდური არის შეშუპებული, როგორც წესი, ერთი უფრო მეტად არის, მეორე ნაკლებად. ძალიან ხშირად იწყება მხოლოდ ერთი კიდურით. და ხანდახან ესეც რჩება, მაგრამ ეს ამნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მეორე კიდური თავისუფალი დარჩება. ანუ ესეთი არაპროგნოზირებადია ამ თვალსაზრისით, თუმცა
როგორც ამბობენ, კეთილთვისებიანი ლიმფედემის თვისება ერთ-ერთი არის ის, რომ არის ასიმეტრიული. ის რომ ტკივილთან არ უნდა იყოს დაკავშირებული, ის რომ ნელ-ნელა ვითარდება, ის რომ ჯერ ცენტრიდან დაშორებულ ადგილას უნდა დაიწყოს და არა იმ ადგილთან ახლოს. ეს უფრო ავთვისებიანობის მანიშნია. ანუ მას აქვს რიგი თვისებები მის წარმოშობას და განვითარებას ლიმფედემის, რის მიხედვითაც ჩვენ განსაკუთრებულად ანტეხთ განგარს ან არა და კიდევ ერთხელ მივმართავთ ხოლმე ექიმთან, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ეს თვისებები არის ავთვისებიანი ლიმფედემისთვის დამახასიათებელი, ანუ წარმოშობის თვალსაზრისით. აუცილებლად იმავე დღეს და ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, ახლა ცოტა ხნის წინ მქონდა კიდე შემთხვევა, როდესაც ლიმფის მანუალური დრენაჟის კეთების დროს აღმოჩნდა, რომ იქ ნაოპერაციებ ქალბატონი, რომელსაც წამყვანი მამაკარცინომა, ანუ ძუძუს კიბო იყო, მაგრამ საშვილოსნოშიც იყო რაღაც პრობლემები. და მოუხდა ახლა საკვერცხეზე ოპერაციის დროულად თქვათ მისწრებული. იმიტომ რომ ჩვენი ხელის ქვეშ ამას ყოფილს გრძნობთ და განვითარების მიხედვით შეგვიძლია დასკვნები ვაკეთოთ და აუცილებლად მივმართავთ მაშინათვე ექიმთან, როგორც კი ეს განგაში წარმოიქმნება. აი ამ ქალბატონს რა შეიძლება ურჩიოთ? ქალბატონი ამბობს, რომ მისი რესურსები იმდენად გამოფიტულია. მე ძალიან მენიშნა ქალბატონმა ნებით თქვა უარი მკურნალობაზე, საკუთარი გადაწყვეტილებით იმდენად გამოფიტულია მისი სასიცოცხლო რესურსები, ცუდად გადავიტანეო და ისე ცუდად ვიყავდი. მით უფრო მნიშვნელოვანია, რომ მან ეს რეაბილიტაციის პროცედურები ჩაიტაროს. მე არ მინდა ახლა მისთვის ვთქვა ეს, რომ პალიატიურადაც ტარდება ეს პროცედურები, მაგრამ 100%-ში ესე იგი უკვე მაღალი ხარისხის ესე ვთქვათ მეოთხე ხარისხის, მესამე და მეოთხე ხარისხის ვთქვათ სიმსივნეების შემთხვევაში სიცოცხლის ხარისხი უმჯობესდება. აი მხოლოდ ლიმფის მანუალური დრენაჟიც რომ ჩაერთოს როგორც პროცედურა, მას თუ ბრუნდებათ ხალისი, მოძრაობის უნარი. უკეთ მოძრაობის ადამიანი უმჯობესდება. დიახ, ისეთი მნიშვნელოვანი ფუნქციები უმჯობესდება ადამიანთან, რომ აი ეს მეტი სიმსუბუქე, მოძრაობის უნარი და რაღაცნაირი განწყობაც კი. ხშირ შემთხვევაში ეხება პაციენტი, რომელიც ხო, ზუსტად ამას ამბობს, რომ დღიდან როცა დავიწყე ამის კეთება, ჩემი დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ შეიცვალა. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ თერაპიების ჩართვა სიცოცხლის ხარისხის გასაუმჯობესებლად. განსაკუთრებით აი ეს დასხივების სხიური თერაპიაზე როცა ქალბატონმა სხიური თერაპიის შემდეგ ხშირად გვხვდება ძალიან ეს შეშუპებები და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პრევენციულადაც კი, არა მარტო როდესაც უკვე ჩამოყალიბებულია ლიმფედემა. პრევენციულადაც კი, იმიტომ რომ რისკი გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე მხოლოდ ოპერაციის შემდეგ, სხიური თერაპიის შემდეგ, იმიტომ რომ იქ რომც არ მოხდეს დამწრობა კანის, სამწუხაროდ ხშირად ხვდებით დამწრობებს და საკმაოდ მაღალი ხარისხის, რომც არ იყოს დამწრობა თვალით ხილული, ესე ვთქვათ, და დაზიანება კანზე, სერიოზული და ნაწიბურები, ვთქვათ, გარეგნულად ხილული, მაინც არსებობს ეს თვალით უხილავი რადიოგენული, სხიური თერაპიით გამოწვეული ნაწიბუროვანი ქსოვილი შიგნით ღრმად, რომელსაც სჭირდება დამუშავება იმისთვის, რომ ის გამჭოლი გახდეს ლიმფისთვის, სისწარგვებისთვის და ეს ძალიან დიდი დახმარება არის ასეთ შემთხვევებში. ნამდვილად. ბატონო ირაკლი, თქვენთან არის შეკითხვა. რამდენად შესაძლებელია ახალგაზრდა ქალბატონი გისვამთ ამ კითხვას. ეგრეთ წოდებული მილების გადაკვანძვის შემდეგ განვითარებულიყო საკვერცხის სიმსივნე, საკვერცხის კიბო. შეიძლება თუ არა მილების გადაკვანძვა გამხდარიყო მიზეზი? რა თქმა უნდა არა. თვითონ მილების გადაკვანძვა არ იწვევს სიმსივნეს, ალბათ საქმე გვაქვს თუ ეს მოხდა სამწუხაროდ დამთხევასთან, სამწუხარო დამთხევასთან. მაგრამ თვითონ ეს პროცედურა მილების გადაკვანძვა არანაირად არ არის რაღაც ონკოგენური, არ შეიცავს არანაირ მასალას. მისი ამოცანა ძირითადად არის შვილოსნობის მართვა. შვილოსნობის ძალიან მარტივი პროცედურა, როგორც წესი ლაპარასკოპიით კეთდება და მას სჭირდება 10 წუთი და რა თქმა უნდა ეს პროცედურა არ არის ცნობილი და არც არის მოხსენიებული როგორც მიზეზი
საკვერცხის კიბოს გაჩენას. სავარაუდოდ საკვერცხეში პროცესი მიდიოდა საკვერცხის სიმსივნის ძალიან რთული და დიდი თემაა. და ვერაგი, იმით რომ ზუსტად შეიძლება ძალიან სწრაფად აღმოჩნდეს, შეიძლება არაფერი შევამჩნიოთ რაღაც ოპერაციაზე და 3 თვეშიც კი გაჩნდეს აბსოლუტურად დამოუკიდებლად ახალი პროცესი, უსიმპტომოდ და უეცრად. აი ეს არის ორი რომელიც ვერაგობას მატებს ამ პრობლემას. მე კვების ზონაში მინდა გადავინაცვლო და ეს საკითხი შეეხება ორივე მიმართულებას ამ პრობლემისა. შემთხვევით არ მაქვს მე აქ რამდენიმე პროდუქტი, რომელიც ონკოლოგიურ პრობლემებზეც იკვეთება და ლიმფური შეგუბების საკითხებსაც ეხება. პირველი, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის საკვების თავისებურება, რომლის წყალობითა ჩვენს ორგანიზმში არა მარტო ვენებში შეგუბდება სისხლი, არამედ ეს ცუდად აისახება ლიმფის შეგუბებაზეც. ქალბატონ ლალი, მოდით ერთად ვთქვათ, რატომ ვამბობთ, რომ მარილიანი მლაშე საკვები, წყლის შეზღუდვა რაციონში მიუხედავად შეშუპებისა, ეს არის არსებითი და ეს ეხება როგორც ონკოლოგიურ პაციენტებს, არა ონკოლოგიურ პაციენტებს. ანუ უკიდურესად მლაშე, დამარილებულ, დაშაშხულ, შებოლილ პროდუქტებში. აქ არის მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებული პროცესისთვის აუცილებელი კომპონენტების, მათ შორის მარილის გამოყენება, რომელიც რისკს გვიქმნის. საკუთრივ მარილი, დამატებული მარილის სახით, სხვათა შორის ტკბილეული დიდი რაოდენობით, რომელიც შეიძლება ავტომატურად გაზარდოს სითხეზე მოთხოვნილება და წყლის მოხმარების ხარვეზი. არის თუ არა ეს აუცილებელი რეკომენდაცია თქვენ შემთხვევაში? აუცილებელი. ყველა პაციენტთან გვიწევს დაწყება და დასრულება ყველა პროცედურის იმით, რომ მათ უნდა საკმარისი რაოდენობით სითხე მიიღონ, მიუხედავად შეშუპებული კიდურის, მათ უნდა მარილიან საკვებს უნდა მოერიდონ ისინი. შეზღუდონ, იმიტომ რომ არ მოხდეს დაკავება სითხის ორგანიზმში, მაგრამ სითხე არის აუცილებელი სითხის გარეშე. შეუძლებელია და კიდევ ძალიან თვითნებურად მისი შარდენების გამოყოფის გააქტიურებაც არის სრულიად აგრცა უკუჩვენება და სახიფათო თემა. თუმცა მე ვისარგებლებ შემთხვევით, აი აქ ორი პროდუქტი მაქვს. ვაშლი და მსხალი. აი ამ ორ პროდუქტს იყენებენ მედიცინაში იმისათვის, რომ სიმსუქნის ტიპი აღწერონ. კიდევ ბევრი სხვა ხილიც არსებობს და პროდუქტი, რომელსაც ადარებენ ადამიანის სხეულს. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ვაშლის ტიპით სიმსუქნეზე, მხედველობაში გვაქვს, რომ ასეთ შემთხვევაში ცხიმი უპირატესად მუცლის მიდამოში ლაგდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რა რისკები აქვს ღიფს. ეს შეიძლება იყოს რისკი გულსისხლძარღვთა სისტემისთვის, ეს შეიძლება იყოს რისკი ინსულინ რეზისტენტობისთვის, რომელიც პირდაპირ კავშირშია ონკოლოგიურ დაავადებებთან, ეს შეიძლება იყოს რისკი მაგალითად შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის შემთხვევაში, სახსროვანი პათოლოგიები, ზოგადად ჭარბიწონის შემთხვევაში ზარალდება სისხლძარღვები და ლიმფურ სტაზსაც არ უხდება სიმსუქნე, მაგრამ მე უნდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, მსხლისებული გვაქვს სიმსუქნე, როდესაც ძირითადად თეძოს, დუნდულოსა და ბარძაყის მიდამოში, ანუ ქვემოთ არის ჩამოწურული თითქოს ცხიმი და ზემოთ მხრის მიდამო შედარებით გამხდარი აქვს, ყველა შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გვქონდეს რისკი ლიმფის შეგუბების და რატომ? თუ გვაქვს სიმსუქნე, ეს ავტომატურად ზრდის ლიმფური სისტემის გადატვირთვის შანსს. მაგრამ თუ გვაქვს მსხლისებური სიმსუქნე, ეს კიდევ უფრო დიდი ჯაფაა, ცხიმი მუდმივად აწვება ქვედა კიდურების სისხლძარღვებს და ლიმფურ ძარღვებს და ეს უქმნის სირთულეს. თუმცა ონკოლოგიასთან კავშირში უნდა ვთქვათ ერთი რამ, რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ცხიმოვან პროდუქტებზე და ცხიმით დატვირთულ პროდუქტებზე, პროცესირებულ პროდუქტებზე, ეს უკვე დადგენილია, პროცესირებული პროდუქტები ზრდის ონკოლოგიური დაავადებების რისკს. ბატონო ირაკლი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შეეხება გინეკოლოგიურ ონკოლოგიასაც? კვების თავისებურება. კვების თავისებურება, ზოგადად რა თქმა უნდა შეეხება ადამიანის ჯანმრთელობას, ჩვენ პირდაპირ კავშირში სიტყვაზე ვერ გავავლებთ ცხიმსა და მაგალითად საშვილოსნოს ყელის სიმსივნეებს შორის, იმიტომ რომ ცოტა სხვა გენეზია. ვირუსია კონკრეტული თუმცა ეს ყველაფერი მაინც ადამიანის სხეული ადამიანის ჯანმრთელობა დამოკიდებული, მაგალითად ხმელთაშუა დიეტა, ხმელთაშუა ზღვის დიეტა დამტკიცებული არის ნომერ 1 მსოფლიოში, რომელიც ზრდის
ზრდის ადამიანის სიცოცხლის უნარის და ხანგრძლივობასაც, ხო? და ეს დიეტა ზუსტად გამორიცხავს მაინც და მაინც ცხიმს. ჩვენ დიახ და სიამოვნებით ვიტყვით, რომ ეს არის დაბალანსებული კვების საუკეთესო პრინციპი, სადაც ხილს და ბოსტნეულს უზარმაზარი წილი აქვს, მაგრამ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებიც ცუდად იყვნენ ონკოლოგიური დიაგნოზის გამო და ამის გამო შეზღუდეს კვება. თავად მკურნალობის პროცესში შეეზღუდათ კვება. რეაბილიტაციის პროცესში, სანამ ისინი ძალებს იკრევენ, ასევე ზღუდავენ კონკრეტულ საკვებ პროდუქტებს, არ უნდა დაგვაიწყდეს მთავარი აღმდგენი, მთავარი აგური, ეს არის სილოვანი პროდუქტები, რომლის ნაკლებობაც თავად შეიძლება გახდეს შეშუპებების მიზეზი. ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანი შეპუნტულებულია, შესიებულია, სუქნად გამოიყურება და ვერც კი წარმოვიდგენთ, რომ მას ეს ნივთიერებები აკლია. სინამდვილეში ეს ყველაფერი არის, იმიტომ რომ ეს ნივთიერება მართლაც აკლია. ამიტომ არ არის აუცილებელი ცხიმით დატვირთვა, ეს ქმნის რისკებს. პროცესირებულ პროდუქტებზე ვამბობთ უარს, როგორც შევთანხმდით, მარილს, შაქარს ზღუდავთ და არ ვამბობთ უარს წყლის მიღებაზე მიუხედავად შეშუპებისა. ხილი და ბოსტნეული, ანუ ბოჭკოთი, მდიდარი საკვები ყოველდღიურ რაციონში და უფრო მეტიც დღევანდელი კვლევა ადასტურებს, რომ 28 გრამზე ნაკლებით თანამედროვე ციულურმა ადამიანმა არ უნდა მიიღოს და ადეკვატური რაოდენობით ცილის მოხმარება. ჩვენ ახლა ვიდეო რჩევები გვაქვს და მესამე ბლოკში ყველა იმ სერიოზულ კითხვას აუცილებლად უპასუხებთ, რომელიც შემოვიდა ჩვენთან. ძვირფასო მშობლება, თქვენი შვილების ჭარბიწონის და სიმსუქნის თავიდან ასაცილებლად. დაეხმარეთ თქვენს შვილებს კვების რეჟიმის ჩამოყალიბებაში. გამოუმუშავეთ წყლის მოხმარების კულტურა. მცირე ასაკიდან შეაჩვიეთ ბოსტნეულისა და ხილის მოხმარებას. შეურჩიეთ ასაკისთვის შესაფერისი ჭურჭელი. არ მიაჩვიოთ კვებას დიდი ულუფებით. არ აიძულოთ ბავშვი მოაპრიალოს გადავსებული თებში. არ შეაჩვიოთ ბავშვი მონიტორთან კვებას. შვილების წასახალისებლად ნუ გამოიყენებთ ტკბილეულსა და ნუგბარს. მინიმალურად გამოიყენეთ მშრალი და სწრაფი კვება. ბავშვს განუმარტეთ რა არის სასარგებლო და არასასარგებლო საკვები. არ დაგავიწყდეთ, შვილებისთვის ყველაზე მისაბაძი მაგალითი თქვენ ხართ. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებდა დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. პირადი ექიმის რჩევით. როდესაც გვეკითხებიან საშვილოსნოს, არა საშვილოსნოს ყელის ბატონო ირაკლი, არამედ საშვილოსნოს ტანის, ანუ სხეულის სიმსივნურ დაზიანებაზე და ჩატარებულ ოპერაციაზე. ქალბატონებს აინტერესებთ, რამდენ ხანში შეიძლება იყოს მოსალოდნელი ოპერაციის შემდეგ, რა ვადაში შეიძლება იყოს ესათვის გართულება მოსალოდნელი. ძალიან ზოგადია კითხვა. ზოგადია, ხო, ჩვენ ზოგადად უპასუხებთ ალბათ, იმიტომ რომ ვიტყვით ზოგადად გართულების ალბათობა კლებულობს, რაც დრო გადის თავისთავად. ანუ ყველაზე მაღალი რისკი არის ოპერაციის დროს, მერე მწვავე პოსტოპერაციული პერიოდი, ხო, რამდენიმე საათი. მწვავე რამდენიმე საათი, პირველი 24 საათი. შემდეგ პოსტოპერაციული პერიოდი მოდის და ის პერიოდი, როცა პაციენტი იმყოფება საავადმყოფოში, ხო, სათამ გაწერენ სახლში. აი იქ რა შეიძლება მოხდეს? იცით რა, ნუ ეს ოპერაცია, მოდით, თუ დავიწყებთ ამ ეს საკმაოდ რთული ოპერაცია, როცა საუბრობთ ასეთ დიაგნოზზე და მისი ოპერაციაც როგორც წესი გარდა საშვილო სამოკვეთისა მოიცავს ზუსტად აი ლიმფადენექტომიას, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ. ეს რთული ოპერაცია, ჩვენ გვაქვს საქმე დიდ სიზდარო, დიდი კალიბრის სიზდაროებთან, ლიმფურ კვანძებთან, ნერვებთან და ასე შემდეგ. ანუ ოპერაციის დროს ჩვენ შეგვიძლია მრავალი გართულების რისკი გქონდეს, ის შეიძლება იყოს ძალიან დიდი, მაგრამ არსებობს. სისხლდენა, რამე ორგანოს დაზიანება, იმიტომ რომ მუცლის ღრუში ვმუშაობთ როგორც წესი, ინფექცია პოსტოპერაციული, ლიმფოდემა, ვთქვათ, ჩვენ ვახსენეთ, რომ შეიძლება მეორე დღეს ვექონდეს პრობლემა ლიმფური სტაზის. თუმცა ეს შეიძლება იყოს ეს ზუსტად ერთ-ერთი ის გართულება, რომელიც მე შეიძლება დროში იყოს გაწელილი და როდესაც მე მოხდეს. შემდეგში ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ვახსენოთ აქაც ტრომბოზის რისკი, როგორც ოპერაციის დროს, ასევე პოსტოპერაციულ პერიოდში, რაღაც პირველი კვირა საკმაოდ მწვავე კვირაა და ამ დროს ყოველთვის პრევენციას ვაკეთებთ ჩვენ სხვადასხვა საშუალებებით, მედიკამენტოზური, სხვათა შორის აი შეხვევა ფეხების, ნაადრევი მობილიზაცია პაციენტის, როცა ის დგება და იწყებს სიარულს, რომ არ მოხდეს ვენური ტრომბოზი. დიახ,
ეხლა უკვე თანამედროვე მედიცინა უარყოფს ამას, რომ პაციენტი უნდა იწვეს და ასე ვთქვათ, რაც მალე ადგება, რაც მალე დაიწყებს კვებას, მით უკეთესია, ზუსტად აი ამ პროფილაქტიკა ხდება ასეთი მის ხერხით. და თქვენ როგორ ბრძანეთ დროსთან ერთად იკლებს ეს? დროსთან ერთად რა თქმა უნდა იკლებს. დროსთან ერთად თუ იკლებს ეს ყველაფერი, როგორც წესი, სრული, ასე ვთქვათ, რეკონვალესცენცია, ანუ აღდგენა ჩვენ შემთხვევაში, გამოჯამრთელება პოსტოპერაციული, ეს არის ერთი თვე, როცა პაციენტი უბრუნდება ჩვეულ რიტმს ცხოვრების, ეს იქნება სამსახური, მოგზაურობა, გარეთ გასვლა და ასე შემდეგ. ფიზიკური დატვირთვაც კი, როგორც წესი, არ არის შეზღუდული. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ გვაქვს ონკოლოგიური სიტუაცია, აქ უკვე თავის სპეციფიკა აქვს, იმიტომ რომ თვალყური უნდა ვადევნოთ, პაციენტი არ უნდა დავკარგოთ, კონტროლის ქვეშ უნდა იყოს და აქ თავისი კანონზომიერება კიდე არ. ანუ მეგობრობა უნდა შეინარჩუნოს აუცილებლად იმ ექიმთან, რომ ზედამხედველობა. ექიმთან თუ სხვა ექიმთან ვისაც გააგზავნია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სისტემაში უნდა დარჩეს პაციენტი. და ქალბატონ ლალი, როდესაც ლიმფის შეგუბების თვალსაზრისით ვამბობთ გართულებაზე, ეს მოსაოდნელია როდის? ეს შეიძლება საათების შემდეგ დაიწყოს, ოპერაციის შემდგომ და ეს შეიძლება ძალიან ბევრი წლის შემდეგ დაიწყოს, იმიტომ რომ ქონია მაგალითად შემთხვევა, რომ 23 წლის შემდეგ მობრძანებულა თავად ექიმი ქალბატონი გაოცებული, რომ 23 წელი მქონდა ჩვეულებრივი მკლავი და ახლა შემიშუქდა. ანუ ის კომპენსატორული მექანიზმი, რომელიც ორგანიზმში არის, მაგ გაცლო ამდენი წელი და შემდეგ ერთჩვენილ დღეს მოხდა მისი გათიშვა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ოპერაციის შემდგომ სხეული თერაპია ერთვება, კარგახნის მანძილზე უნდა მოუფრთხილდეს ადამიანი რიგ რაღაცებიდან თავის შეკავება უნდა მოხდეს ძალიან ცხელი აბაზანისგან, ძალიან ცხელი შხაპისგან. ანუ მეორადად რამაც შეიძლება რომ გართულებლები გამოიწვიოს, ის რეგიონები, რომელიც დასხივებულია, ძალიან გრძნობიარეა. ადრე ურჩევდნენ გერმანიაში მაგალითად და ევროპაში, რომ საერთოდ არ დაებანათ დასხივების პროცესში. ხა აღარ არის ესეთი რეკომენდაცია, რომ საერთოდ თუმცა ცხელს მაგრამ გადალბობა არ უნდა მოხდეს, ხო, ზედმეტი გადალბობა იმ მონაკვეთების კანის ესეთი ნელთბილი წყლით გადავლებას არავინ არ უკრძალავს ამ ადამიანებს, მაგრამ კანის ზედმიწევნითი მოვლა არის საჭირო, თუ არ გვინდა რომ ხანგრძლივად მოქმედი გართულებები გქონდეს შემდგომ, ძალიან მძიმე გართულებები მათ შორის. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემისთვის. ლიმფოლოგი ქალბატონი ლალი ზაუტაშვილი და ონკოქირურგი, გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი ბატონი ირაკლი თოდუა ბრძანდებოდნენ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმრები. თქვენ თხოვნით დავგეგმეთ დღევანდელი გადაცემა, ხოლო ხვალინდელი თარიღი უკავშირდება საერთაშორისო მოვლენას სამედიცინო საზოგადოებაში, არაგადამდები დაავადებების განვითარების ერთ-ერთ მთავარ რისკ ფაქტორზე ვისაუბრებთ ხვალ და გავარკვევთ, რატომ შეიძლება იყოს ერთნაირად საშიში ის გუსის ზავთა სისტემისთვის, სასუნთქის სისტემისთვის და არა მხოლოდ ამ ორი სისტემისთვის. მოკლედ, ხვალამდე გეუბნებით, ნახვამდის დღეგრძელობას გისურვებთ. თამბაქოს მეორადი კვამლი წამლავს. სასუნთქი გზებით იგი აღწევს ფილტვებამდე, თუმცა აზიანებს არა მხოლოდ ბრონქებს და ფილტვებს. რამდენიმე წუთში კვამლი ააქტიურებს თრომბოციტებს, რაც ასკელებს სისხლს და აზიანებს არტერიებს. დაზიანებულ სისხლძარღვებში წარმოიქმნება ათეროსკლეროზული ფოლაკები. ფერხდება გულისთვის